როგორ გადავიტანოთ ჩვენი საახალწლო სუფრა მშვიდობიანად? თავისი მრავალფეროვნებით ეს საკვებია თუ სასმელი, ჩვენი პროდუქციით. და რა გამოვიყენოთ ისევ და ისევ ჩვენი პროდუქციიდან? ისეთები, რომლებიც საჩუქრად გამოგვადგება, რო იტყვიან, რომ სასიამოვნოც არის და სასარგებლოც. ჩემი დღევანდელი პირდაპირ ეთერის თემა იყო ჩემ პირად Facebook გვერდზე შორ ნედიშერაშვილი შეგიძლიათ მოიძიოთ. მოკლედ ეს ერთ-ერთია ჩვენი ნეიტრონიკი, დამცავი ტელეფონის დასხივებისგან. იცით რა, ძალიან ხშირად ასე ტვინი რო იტყვიან აგიფეთქდება ადამიანს, აი რა ვაჩუქო ხა ეს გოგოა, ეს ბიჭი, ეს ბავშვი, აი რა. ეს არის პრინციპში საჩუქარი, რომელიც ნებისმიერ მათგანს სჭირდება, იმიტომ რომ ტელეფონი ყველას უჭირავთ. მოგეხსენებათ, რომ უკვე კანადაში დაფიქსირებულია, რომ ელექტრომაგნიტური დასხივების ალერგიები დაეწყოთ ადამიანებს, ეს დამცავი კი 80-90%-ამდე ელექტრომაგნიტურ დასხივებას მთქავს. მოусმინეთ, კარგი ეთერი.